Department of State Security Service, I do honor you all, men and women. Like Georgia, we are Asian countries, now we are creating this friendship, this communication. Picture and a really famous place, I would say, which comes from a century. Yeah, the participants, but it still need it's like national guard. Კურსი ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს შეარღებული ძალების штаბის ოფიცრების პროფესიული განვითარებისათვის მათი ნატოსთან ინტეგრაციის პროცესში სხვადასხვა სწავლებებში მონაწილეობისას და აქ მიღებულ გამოცდილებას ისინი გამოიყენებენ სამომავლოდ. წვრთნების დაგეგმვის პროცესის კურსი ამზადებს ოფიცრებს, რომლებიც ნებისმიერ დონეზე სწავლების დაგეგმარების პროცესში მნიშვნელოვან როლს თამაშობენ. კურსის ფარგლებში მასში მონაწილე საქართველოს შეიარაღებული ძალების წარმომადგენლებმა ის მეთოდოლოგია და უნარები შეისწავლეს, რაც მათ სამომავლოდ სწავლების დაგეგმარებაში გამოადგებათ.